გამარჯობა. დღეს ჩვენი თემა იქნება აბიტურიენტებისათვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, არგუმენტირებული ესე. ხშირად სვამთ შეკითხვას, როგორ დავწეროთ ესე? პირველ რიგში მნიშვნელოვანია ვიცოდეთ რა არის ესე. ესე არის ფრანგული სიტყვა და ქართულად დასნიშნავს. ესეისტიკა მე-17 საუკუნიდან ვითარდება. მე არ მცურს ყველაფერს მასწავლებელი წყვეტდეს, მხოლოდ ისაუბრობდეს. მიშელ დე მონტენი, ესეისტიკის ფუძემდებელი. რა განსხვავებაა თავისუფალ თემასა და არგუმენტირებულ ესეს შორის? ესეში მე მჭირდება ჩემი მოსაზრების დასაბუთება, თავისუფალ თემაში კი არა. ესე აუცილებლად უნდა ეხებოდეს პრობლემურ საკითხს, თავისუფალი თემა კი შეიძლება დავწეროთ ნებისმიერ საკითხზე. ესე სტრუქტურა. და მაინც როგორ დავწეროთ ესე? ესე სტრუქტურა შედგება სამი ნაწილისაგან. პირველი შესავალი, მეორე ძირითადი ნაწილი და მესამე დასკვნა. თუმცა ეს ჩამონათვალი ბევრს არაფერს გვაძლევს, ამიტომ სტრუქტურა დავაკონკრეტოთ. პირველი, შესავალი საკითხის აქტუალობა. მეორე, ჩემი მოსაზრება მოცემულ საკითხზე. მესამე, შეჯელობა. ანუ რატომ ვფიქრობ ასე? მეოთხე, არგუმენტები, კონკრეტული მაგალითები. მეხუთე, დადებითი და უარყოფითი მხარეები. მეექვსე, დასკვნა, შეჯელობის შეჯამება. მაგალითად, ავიღოთ კონკრეტული ნიმუში. საზოგადოების ნაწილი ფიქრობს, რომ თვითმკვლელობა უშვიათე შემთხვევაში საუკეთესო გამოსავალია. პირველი, შესავალი საკითხის აქტუალობა. აუცილებელია ვისაუბროთ საკითხის აქტუალობაზე საქართველოში და მსოფლიოშიც. მაგალითად, თვითმკვლელობის საკითხი 21 საუკუნეში აქტუალური არა მარტო საქართველოში, არამედ მსოფლიოში. ეს თანამედროვე მსოფლიოს უდიდესი პრობლემაა. რა არის სუიციდი? საკუთარი სიცოცხლის ხელყოფა. მეორე, ჩემი მოსაზრება მოცემულ საკითხზე. დავსვით შეკითხვა: თვითმკვლელობა უშვიათე შემთხვევაში საუკეთესო გამოსავალია? შეკითხვაზე პასუხი: კი ან არა. შეკითხვაზე პასუხი უნდა იყოს ნათლად და მკაფიოდ ჩამოყალიბებული. არ შეიძლება დავწეროთ ნაწილობრივ ვეთანხმები ან ნაწილობრივ არა. მაგალითად, ჩემი აზრით, თვითმკვლელობა საერთოდ არ არის გამოსავალი, მით უმეტეს საუკეთესო. მესამე, სჯელობა. ბუნებრივია, ჩემ პასუხს ჭირდება დასაბუთება. სჯელობა, რატომ ფიქრობ ასე? მაგალითად, თვითმკვლელობა სულაც არ არის გამოსავალი. მიმოჩნია, რომ ეს გაქცევის საუკეთესო საშუალებაა. გაქცევით კი პრობლემები არ გვარდება. აქვს თუ არა ადამიანის უფლება საკუთარ თავს სიკვდილის განაჩენი გამოუტანოს? მიმოჩნია, რომ არა. რადგან როცა ადამიანი იბადება, მას არავინ ეკითხება: გინდა თუ არა იცოცხლო, რამდენ ხანს გინდა იცხოვრო, სად გინდა დაიბადო, როდის და ასე შემდეგ. ესე იგი, ადამიანი რაღაც მხრივ შეზღუდულია. არგუმენტები, კონკრეტული მაგალითები. მე აუცილებლად დამჭირდება ჩემი აზრით დასაბუთებლად კონკრეტული მაგალითები. საინტერესოა, რა შეიძლება გამოვიყენოთ არგუმენტებად. ისტორიული ფაქტები, ლიტერატურული ნაწარმოებები, სტატისტიკური მონაცემები, ავტორიტეტების დასახელება ან გამონათქვამები, ანდაზები, აფორიზმები, იდიომები, სატელევიზიო გადაცემები, ფილმები, წიგნები, სპექტაკლები და პირადი გამოცდილება. მათ შორის ყველაზე ძლიერი არგუმენტი არის ისტორიული ფაქტები, ხოლო ყველაზე სუსტი პირადი გამოცდილება. არგუმენტები, მაგალითად, ფილმი „ეს მშვენიერი ცხოვრება“. ფილმის მთავარი პერსონაჟი ერთ დღესაც იღლება ცხოვრებით და თვითმკვლელობას გადაწყვეტს. თუმცა ფილმში ნაჩვენებია, რა მოხდებოდა ის, რომ არ დაბადებულიყო. საბოლოო ჯამში მთავარი პერსონაჟი აცნობიერებს, რომ ცხოვრება მშვენიერია. მეორე არგუმენტი: არაგენსაღი წესი ცხოვრება, ნარკოტიკების მიღება და ასე შემდეგ, იგივე თვითმკვლელობაა. ჯანაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ცნობით, მსოფლიოში 1 მილიონ ადამიანზე მეტი იკლავს თავს ყოველწლიურად. და რა, პრობლემები აღარ არსებობს? მეორე არგუმენტი: მაგალითად, რელიგიური კუთხით განხილვა. ქრისტიანული რელიგია გვასწავლის, რომ ადამიანებს უფალმომოგვანიჭა სიცოცხლე და ჩვენ არ გვაქვს მისი ხელყოფის უფლება. როდესაც ადამიანი თვითმკვლელობით ასრულებს სიცოცხლეს, ხშირ შემთხვევაში წესსაც არ უგებენ. ეს ქრისტიანობაში დიდი ცოდვაა. მეხუთე, დადებითი და უარყოფითი მხარეები. ყველა მოვლენას აქვს დადებითი და უარყოფითი მხარე. შესაბამისად, ჩვენ ვალდებულნი ვართ დავწეროთ საკითხის დადებითი და უარყოფითი მხარე. არ აქვს მნიშვნელობა, რომელ პოზიციას ვემხრობით. მაგალითად, თვითმკვლელობის დადებითი მხარე არის ის, რომ ადამიანმა აასრულა საკუთარი ნება. უარყოფითი მხარე კი, რა თქმა უნდა, გაცილებით მეტია. მან დაკარგა შანსი ყოფილიყო ბედნიერი და ეცოცხლა. მეექვსე, დროის კონტექსტი. ნებისმიერი საკითხი შეგვიძლია განვიხილოთ სამ დროში:
წარსულში, აწმყოსა და მომავალში. Პრობლემის განხილვა. Მაგალითად, ძველ დროში ჩინეთში მონას, როცა უკლავდნენ პატრონს, ამ შემთხვევაში მონა მუხლებზე დგებოდა და ხარეკის ასრულებდა, ანუ მუცელს იფატრავდა. ბუნებრივია, არც ამ შემთხვევაში თვითმკვლელობა გამართლებული არ არის. Დღესდღეობით ადამიანთა უმრავლესობა გარკვეული პრობლემების გამო იკლავს თავს. Პრობლემების, რომელთა გადაჭრაც სხვა გზითაც შესაძლებელია. Მომავალში ფიქრობ, უფრო მეტი ადამიანი გადახედავს წარსულს და მიხვდება, რომ ძლიერია ის, ვინც რთულ სიტუაციებში სწავლობს გამოსავალს და არა ის, ვინც გარბის. Მეშვიდე, დასკვნა მსჯელობის შეჯამება. Ზემოაღნიშნული მსჯელობიდან გამომდინარე, არ არსებობს არც ერთი მიზეზი, რის გამოც ადამიანმა შესაძლოა სიცოცხლე დათმოს და ცხოვრება თვითმკვლელობით დაასრულოს. Სულ ეს იყო. Მადლობა ყურადღებისთვის. Გისურვებთ წარმატებას.